მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე ვიღებ Nightmares Forests და მივიდა ისეთი აზრი, რომ გადავიღო ვიდეო და ნუ მოკლედ არ ვიღებდი, ეხა ვარ მეცხრე დღეზე, ნუ დიდი არაფერი არ არის და ეხა ყველაფერს დეტალურად აგიხსნი სანამ ეს იდეა არ მომივიდა. მომივიდა იდეა, რომ გადამეღო Night Nines Forest-ი, რადგან დიდი ხანი არ ვიღებდი ვიდეოს და ვიფიქრე, რომ აი შეიძლება გადავიღო ეს, გადავიღო, უნდა გადავიღო და გადავიღე მოკლედ და ეხა შემოღობილი გვაქვს, კულტისტები რო არ შემოვიდნენ და რავი, ყველაფერი გვაქვს ისეთი რაღაცეები და ნუ ეხა დავიწყოთ მოკლედ ჩვენი 99 The Forest-ი. ხო, და რა მინდა რომ მეთქვა, ნუ მე ვათამაშებ მთიალ ბრეინროტში ოთხ სეკრეტს და ეს იქნება, აი ბენდეიჯი ამოღებო. ეს იქნება შემთხვევითობის პრინციპით და ვინც ამოირჩევ, შეიძლება ეს იყოს ვინმე გოგო ან ვინმე ბიჭი, ნუ რომელიც იქნება შემთხვევითობის პრინციპით ამოვირჩევ და ორი იქნება სულ გამარჯვებული და პირველ გამარჯვებულს ეკუთვნის ორი ცალი სეკრეტი, მეორე გამარჯვებულსაც მიეცემა ორი სეკრეტი. ნუ იმედია ხართ სტეალ ბრეინროტის მოყვარულები და რავი, აბა. იმედია მოიგებთ სულ. ნუ კარგი, ცოტა ეხა ეს ავიღოთ. ნუ ჩემი მეგობარია, ოღონდ ეს აქედან არის. არ უნდა რომ ხმა მოიღოს და რავი, აბა. ხო ესე. თან ჩვენ კულტისტებისთვის გვაქვს თავი დაცული, რადგან ანუ ვერ შემოვლიან, ფიზიკურად ვერ შემოვლიან და ნუ არ ვიცი რა. ეხა ვინც თამაშობთ, რა მინდა რომ გითხრათ, ვინც თამაშობთ 99 The Forest-ს, მინდა რომ დამიმატოთ და დღეები ამაქაჩინოთ, რადგან ძალიან ცოტა დღეზე ვარ. და მე ვარ აი 61 დღეზე და მინდა რომ 100 დღეს გადავცდე, რადგან აი არ ვიცი რა, ძალიან მინდა რომ 100 დღეს გადავცდე და იმედია ამას ჩემ გამომწერებთან ერთად გადავცდები 100 დღეს. ამიტომაც ვინც ხართ 100-ზე მეტი ან 80, 80 რამდენ დღეზეც ხართ, შეგიძლიათ რომ დამიმატოთ და ვითამაშოთ ერთად. მთავარია ჩემი გამომწერები ერთად ვითამაშოთ 99 The Forest და დღეებს მნიშვნელობა არ აქვს. ხო. ეს მინდა რომ სულ მეთქვა, მაგრამ უცბად ეს თვე. ხო და აბა დამიწერეთ კომენტარებში რამდენ დღეზე მოკვდებით. თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა ეს ვიდეო აუცილებლად ავიდეს. მოდი ავიდეს 5 ლაიქზე რა. 5 ლაიქზე მაინც ვერ 5 ლაიქის ზემოთ ვერ ავდივართ და ისე იყოს მოდი 5 ლაიქი. ეს 5 ლაიქი ჩემთვის ბევრია, ესე გავჩერდეთ, გავჩერდეთ, გავჩერდეთ. აა ცუდია ეს ცუდი. გაქრი ხა დროზე რა, აი გაქრა. ხო. აი ეს მინდა რომ მეთქვა და ეხა დროზე ავიღოთ და აი გეტყვით ამას გეტყვით გათამაშებას Steal Brainrots-ზე. გადავიღებთ Steal Brainrots და Steal Brainrots-ში ვიტყვი წესებს რეები უნდა გავაკეთოთ, რომ მოიგოთ ორი ცალი სეკრეტი. უცბად ესე შევჭამოთ. ესე. ხო რა, საჭმელი გვაქვს ცოტა უდენნად, რავი, იმდენი რა, როგორ უნდა გვეყოფოს წესით. იმედია გადავცდებით ბევრ დღეს. ნუ ესე, ო, ეს ცუდია ეს. აქეთ უნდა მივიდე, მაგრამ აქ შევიდე დროზე, გავთბები. ეს როგორ კურდღელია? ეს დათვია? ამ მგელია მგონი. ნუ არ ვიცი რა არის, დამიწერეთ კომენტარებში ეს რა არის, ან რა უნდა გავაკეთო? რო ესენი გავაკეთო, რავი. აბა, მე ამის არაფერი არ გამეგება. უცბად ესე გავიდეთ, თორე მოკვდებით ეხა. ხო. ესე მოვჭვრათ ხეები, უცბად. ეს. ავიღოთ ყველაფერი, ეხა უნდა წავიღოთ ჩემი ბაზისკენ. ნუ ესე ჩავყაროთ უცბად. აქ აღარაფერი აღარ გვინდა ჩაყრა, იმიტომ რომ კულტისტები ვერანაირად ვერ გადმოვლენ და აბა, ჩემი მეგობარო, ნახოთ, აქ თუ არის? კი, აქ არის. ხო. ნუ ეს მინდა რომ მეთქვა და ეხა წავიდეთ, ავიღოთ ბევრი ხეები. ნუ ავიღებ ბევრ ხეს და დაგიბრუნდებით. ნუ ესე 12 ხე ავაგროვე, სახლში კიდე არის ხეები და ბაზაში, რა სახლში. ესე უცბად იმედი კიდევ კარგი კულტისტები არ არის, არა თუ თორემ ეს სახლში მინდა რომ შევიდე. ესე გადავხტე და გამოვიდე. ესენი მოდი აქ ჩავაგროთ. აბა მე მშია მანამდე დროზე. ესე ესე და ეს. არ უნდა გავუწყვეტათ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ხო, ესე. ეხლა ვიხსნავთ, აღარაფერი აღარ გვინდა. ყველაფერი გაკეთებული გვაქვს. ერთადერთი, აი ეს მინდა რომ გავაკეთო, დაიცადე. მაგრამ არა, დაუხარჯია ჩემ მეგობარს ესენი. ხო, აი ამისთვის შემოღობისთვის გვინდა, აი მეორე დრო შემოვღობოთ, როგორ შემოვლნენ საერთოდ. და იმედია კარგი ბაზა გამოდის. ნუ ძალიან მინდა რომ ერთად ვითამაშოთ ჩემი გამომწერები. და დღეს არა აქვს აუცილებლად მნიშვნელობა, არა აქვს, გინდა ერთ დღეზე იყავ, გინდა ექვს დღეზე, გინდა ნოლ დღეზე, გინდა საერთოდ არ გქონდეს დაწყებული და ახალი იყო საერთოდ. ჩემთვის სულ ერთია. ოღონდ იყავ ჩემი გამომწერი და ისე ვითამაშოთ. ხო, ეს 12. ხო, ვინც არ იცით, აი ესეთი, ვერ დაინახავთ ეხლა. ეს არ მაქვს. ხო. მაიკა თუ რაღაც ის მაცვია ყავის ქურთუკი. ხო. რო დამიწერეთ კომენტარებში რამდენ დღეზე ხართ. მე ვარ 61 დღეზე. რა ძალიან ცოტა არის, ალბათ დამეთანხმებით, იმდენად ცოტა არის, რომ გადაიღო? არ გადაუღია. ოხ. ესე ჩავდოთ გადასამუშავებელებში. ნუ ჩემ მეგობარს დავეხმარებ იმის შემოღობაში. თორე მარტო ალბათ ვერ გააკეთებს. ეს. აი, მე გაქრა და რა ხდება? ო. აი, მე დამარტყა. ნუ რო რამე ერთი ბენდეიჯი მაქვს რა. აქ მშია. ესე. всё. წავედი ახლა ავიღო სარწმელები, თორე ეგრე შიმშილისგან შეიძლება უფრო მოკვდეთ ვიდრე კულტისტებისგან. ხო, ესე. ნუ ბევრ საჭმელს ავიღებ და დაგიბრუნდებით. ეხლა მივდივარ სახლში, რადგან გვიტევენ და რო მალე ესე. ვა, შევიდნენ? არ მითხრა რომ ეხლა შევიდნენ შიგნით. აუ, გადახტნენ მგონი ესენი. ვახ, მე სამშენებლზე ვკვდები. არა, არ გადმოსულან, გადავრჩით. ფუხ. კიდევ კაი. რა, ბიჭო, აბა მესურე კიდე ბიჭო. არ გადმოხდნენ ეხა. აბა ჩემი მეგობარი სად არის? ნუ მოკლედ კულტისტები მოვიშორეთ და ეხა ესე შევდექით ახალ საქმიანობას, როგორც თითქმის შემოღობილი გვაქვს ესა, მაგრამ აქ ბავშვის ადგილას საუბრობთ არ ვიცი. კულტისტები ჩავყაროთ აქ, თორე ჟენევრები შლიან. ხო, აბა. ისე რამდენი ხანია უკვე ესენი გვაქვს, მაგრამ მაპი არ დაგვიქრავს. ამიტომაც დავქრავთოთ მაპი. აი ესე, აქ არ დავქრავთ მაპი. აქ დავქრავთ. აი ამასთან ერთად მივაყოლებ ეს. რომ აქედან ვერ შემოვიდნენ. ხო, იმედი აქედან ვერ შემოვლი რა. ხო, გაუჭირდებათ აქ შემოსვლა. ხო, ესენიც კარგად გაუკეთებია. ხო. არ დაგავიწყდეთ თქვენ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ნუ მე-15 დღეა. რაც დიდი არაფერი არ არის ჯერჯერობით და აბა რამდენ დღეზე გავძლევთ. ნუ დრო იწელება და ერთი აი 30 დღეზე, არა, 20 დღეზე რო ავალთ, უკვე დაგებრუნდებით, ცოტა ოდენად მოხდილიც ვიქნებით, უფრო კარგად გვექნება ბაზა გაკეთებული და დაელოცეთ 20 დღეს. ნუ წამში გადავა 20 დღე. ხო? ხო, კაი. დავიწყოთ. მოკლედ ბევრ რაღაცეებს წავაწყდით კიდევაც და დავბრუნდით მოკლედ, ესე წვიმა არის, 21 დღეა და რავი, აი ესე გვაქვს შემოღობილი ჯერჯერობით. ხო და მალე დავასრულებთ ესე, ხო. ეხლა რა გავაკეთოთ? ხო, კარგით, ესენი კომპიუტერები გავთიშოთ და ნუ მოკლედ რაო. მადლობაო. ნუ მოკვდა ჩემი მეგობარი და გავაცოცხლე მერე. აქ კიდე ჩაკეტილია? ორმაგად ჩასაკეტი ძმაო. მეტ რაღაც უნდა, აქ უნდა შემოღობა. აი, სადამდე აქედან წამოსვლა, კიდე წამოსვლა და აქამდე მოსვლა. ხო, დანარჩენი ყველაფერი შემოღობილია. აქედან გადმოვლენ ნეტა? აქედან შემოვლიან ხო. ნუ მაინც არა უშავს, შიგნითა დაცულია, რაც მთავარია. აქ კიდე გვაქვს ისენი, რომ იმას ვქნათ რა, გავაკეთოთ. შევნუთოთ ყველაფერი. ხო. ეხა ეს 14 რკინა გვაქვს და 14 რკინა რაში უნდა დავხარჯოთ თუ არა, უნდა გავაკეთოთ ჩვენ ესენი. ლოგინი კიდე. ხო. წავიდი ეს ლოგინი დავდგა ეხა. ამ ლოგინს დავდგავ აი აქ. ესე. ამას კიდე აი აგერ დავდგავ, რომ ჩაიკეტოს. ხო, აი როგორ გავაკეთე. აი აქედან ვეღარ გადმოვლენ და აი შეგიძლია აქეთ ორმაგად არის ისა ჩასაკეტი. აქეთ გამოვლენ, აქეთ გადავალთ. და აქ მერე არა კი აქედან გადმოვლენ. მაგრამ არა უშავს, ისე მთლად ისე ვერ გადმოვლენ. ხო, ეხა ჩვენ გვინდა საჭმელები. ხო. ესე უცბად აქ საჭმელი გვაქვს, კაცო. ტანილი. ესე. აუ, გვიტევენ. Oh my god, დღეს გვიტევენ. 21 დღეა და გვიტევენ. ნუ წესით ხო რა. მოკლედ ჩვენ მზად ვართ უკვე. საჭმელიც მოტანილია. აბა ვინები მოდიან ვნახოთ. აბა. ისევ ესენი მოდიან. ხო, აქ არა უშავს. აბა, რამდენი დღე გადავრჩებით კიდე რომ მითხრათ მითხარით? ჩემი მეგობარი სადღაც დაიარება და მთლიანად ესე გვაქვს შემოღობილი, რა ცოტა გვაკლია. ოქ, შვილისრიანები მოდიან და დაგვერხება მე. ოღ, გამარტყა. აუ, ეხა ეგ მოკვდება. დაირია. ამას რა აქვს? ის რა არის? ოღ, ეხა მე სურიკენი თუ რაღაც აქვს. აა, იო, მოკვდა. იო, ესე მარტივად. მე მეგონა ცოტა რთული იქნებოდა. ეხლა უბრალოდ 30-მდე, ნუ ცოტა მოსაბეზრებელი იქნება, მაგრამ 29, 30, არა, 29 დღეზე მოდი ავბრუნდები და გაჩვენებთ როგორ ავდივარ 30 დღეზე. ნუ ესეთი ცუდი დასაწყისია. აუ, რა ცუდია, რა და 30 დღეზე ავდიოდით მეგობრებო. ნუ ძაღლი მკლავდა მგელი, საჭმელზე ვიყავ გამოსული. ჩემი მეგობარი მკვდარი იყო, უნდა გამეცოცხლებინა და მე თვითონაც ვკვდებოდი, მერე ძაღლი მომადგა მკმენდა და მერე კიდე ელვამ დამარტყა. ნუ სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე, აბა ჰო.